იოანე ოქროპირი როცა განმარტავს წმინდა წერილის იმ ადგილს, სადაც წერია, რომ ეშმაკერეუნება უფალს ძეო დავითისო ერთ ადგილას და მეორე ძეო ღვთისაო, რა ადრე მოდიო ჩვენ სატანჯოლა თუ. ოდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ეშმაკისგანო სიმართლეც კი არისურო უფალმა, უდას უსხრაო, რომ დადუმდიო, რომ წარმოიდგინე, ახლა გაიკვირდება ეშმაკმა თქვა ის, რაც ვერ თქვა, რაც უნდა ესთქვა უფროსოდა ძველი აქლის მსახურებს, რომ მაცხო არ მოვიდა დედამიწაზე და შეგებებოდნენ და მთელი ხალხი ამისთვის მოემზადებია და რაც ვერ მოხდა, ესე რომ ვთქვათ, მერე აღიქვენ მოციქულებმა სულიწმინდის მადლით იესო ქრისტეში ძე ღვთისობა. ოდა ამიტომ არის, რომ ჩვენ უნდა მოვერიდოთ აი ზოგიერთი პრესის იმ გადაცემებს, რომელსაც ვითომდაც სიმართლე უნდა თქვან, იმიტომ რომ უფალს არ სურს ისეთი ძალებიდან სიმართლეების მოსმენა, რომლებიც ებრძვიან ეკლესიას. და ამიტომ უნდა შეხედოთ ამას. როდის აქამდე, ასე ვთქვათ, მოესწრათ აი სიყვარულის აი რაღაცნაირი ბუკეტი გაიხსნათ, ამგეს და აი მოიწყვიდნენ ჭიპი. ამიტომ უნდა შეხედოთ ამას, შემოხალხო, რომ ეს არის არეულობისათვის. ეს არის სწორედ იმის გამო, რომ რამერად ეკლესიაში უნდა შემოიტანონ არეულობა. მით უმეტეს ყოველთვის ესენი აკეთებენ იმ დროს, როდესაც უწმინდესი გადის საქართველოს ტერიტორიიდან და აქაც უნდა შეხედოთ, თუ ვინ მართავს დედა ეკლესიას. თუ ვერ მართავს პატრიარქი დედა ეკლესიას და ზოგიერთები ვითომდაც გამოდიან და შორენას და იმგეს ამრალებენ, ვითომდაც ის მართავს ეკლესიას და ესეც ძალიან დიდი აი შეურაცხყოფელი იგი არის თვითონ უწმინდესის მიმართებაში და ჩვენს მიმართებაში. აქა ძალიან კარგად ჩანს, როგორც კი დადის პატრიარქი იმწუჩი ირევიან. ანუ პატრიარქის მადლი გვიცავს ჩვენ. აი აქ პირიქით უნდა შეხედოთ ამას. და მეორეცაა, ჩემო ხალხო, რომ მე ახლა არ მაქვს უფლება, შეიძლება ვსქვას კაც, მაგრამ როცა ჩემ პატრიარქს და ჩემ ეკლესიას ეხებიან, როგორც მოძღვარი, ვინც არ უნდა იყოს, მაინც გვაქვს უფლება, რომ ერთგვარად გითხრა თქვენ, იმიტომ რომ თქვენ ითხოვთ ამას და თქვენ გსურს, რომ გაიგოთ. და ზოგიერთი ერარქების განცხადებები ნამდვილად აი რაღაცა გულზე სატკენი არის, იმიტომ რომ არასწორი მიმართულება აქვთ. პატრიარქი მართავდა და მართავს დღესაც, ეს კარგად იცოდეთ. თუ ვინმე სწოდავს, თქვენ არ ფიქრობთ, რომ ეს პატრიარქის პიროვნებას ამაში ბღალავდეს? სოდა იუდამ, მაგრამ რა, უფალმა აღასრულა თავის, იმიტომ რომ მისი სწორედ მიმართულება იყო, რომ რომოსულიყო, ჯვარზე უნდა გაკრულიყო და ერთი უნდა ყოფილიყო გამცემი. და თუ ვინმე გამცემია, ეს მის თავს ავნებს და არა პატრიარქის პიროვნებას და მის ავტორიტეტს პირიქით. ამიტომ არის, რომ ჩვენ უფრო გონების ყური გვინდა და თვალი გავხსნათ, რომ სწორად შევხედოთ. ამიტომ არის, ჩემო ხალხო, რომ უნდა ეცადოთ, რომ იკვებოთ იმ წყაროებისგან, რომელიც წყარო არის ღვთისთვის სათნო, და არა იმ წყაროებისგან, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში ჯერჯერობით მეთმაქნას, რომ მერე გაესათ აი პრესის წარმომადგენლებს, აი გონება. და სწორად სტორგზაზე დამგარყვნეთ, ორები და გადახედე, როდის მერე გახდა ეს ტელევიზიის წარმომადგენლები ზოგიერთები, ახლა მე არ მინდა ცალკე გამოყურო მე ტელევიზია. და მე არ მინახია მაგალითად თუ ამგეს, როდესაც რომელიმე პროცესში სწორი იგი რა ქვია სიყვარული გამოიხატოთ მართლმადიდებლობის მიმართ. სიზღის მეტი არაფერი არ გააჩნიათ ამ სად, იმიტომ რომ რაღაც სექტანტური დაჯგუფებები და რაღაც კასტა შექმნენ ამგერმა თავისი ჟურნალისტებით. საცოდავი ეს ხალხიც, იმიტომ რომ არ იცი არას აკეთებენ. ამიტომ ჩვენც არ უნდა მივეცით ამ მოგნურებას, უნდა გავფრთხილდეთ. პატრიარქი მართავდა და მართავს ეკლესიას, და რომ არ მართავდეს, მაშინ როცა პატრიარქი დროებით გაყავს უფალს უცხოეთში,
ეს არეულობაც უბრალო ლოგიკურად ვგახდო, არ დაიწყებოდა პირიქით, არ ჩანს პატრიარქის სიძლიერე. მეორე მხარეა ჩემო ხალხო, რომ ძალიან ძნელია მართლაც, რომ როცა არის მის ზოგიერთ მავანდ და თავისი ამბიციებიდან გამომდინარე ზოგიერთები პირიქით დავალები, იმიტომ რომ კაცი როგორიცა შინაგანად აი ესე ფიქრობს. ეს ჩემი აზრი არა, წმინდა მამები ამბობენ. როცა ადამიანი ნამდვილად ხედავს, რომ ღმერთი არსებობს და ღმერთი ჰიერარქიიდან მოქმედებს და მით უმეტეს ამ ჰიერარქიაშიდაც ყავს შენიხელა დიდი პიროვნება, როგორიცა თუნდაც დღეს ჩვენთვის პატრიარქი, თვითონ პიროვნება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მარტო ჰიერარქია კი არ მოქმედებს, ეს ორთავე შეზავებული. ამიტომ თუ ადამიანს უყვარს, მაშინ მისი ბაგებიდან არაზუს არ მოაროს ქვას, რომ დაუშვათ ვიღაცა ქალი იქნება თუ კაცი მართავს და არა პატრიარქი. ეს თვითონ მისი თავის გამოხატულება, გამომჟღავნება მისი პიროვნებისა პატრიარქისამდე მიასე მიმაჩნია. ვინც არ უნდა იყოს ეს? ეს ჰიერარქიზე მდგომი იქნება თუ ქვემ მდგომი, თუნდაც უბრალო ჟურნალისტამდეც რო დავიდოთ. ამიტომ თქვენც უნდა გაფრთხილეთ, რომ უწყლო უხმლებს არ უნდა დავემსგავსოთ. ანუ ჩვენ უნდა გქონდეთ ჩვენი სიმტკიცე. რა ვიცი, ჩვენ რამე შეიძლება ითქვას, მაგრამ ალბათ არა ჯერ საჭირო. კარგი, აბა მეთმა დაგლოსოთ. რამე ხო არა გაქვთ თქვენ გედო? ხო. ბიჭო, ჩვენი უგნურება ის არის, რომ ეს კაცი იმნარი ხოს პატრიარქი. რომელიმე ადამიანი არა მართმადიდებელსაც კი როდესაც შეხვედრია იმ ხელაზე დიდი სითბოდა სიყვარული გამოუხატავთ, რომ თვითონ ეს პიროვნება ყოფს ასეთი კაცს, როგორც აბრაამა ფარაონთან ურთიერთობით იმ ხელა დიდი სიყვარული გამოხატა ფარაონმა აბრაამს, მარტო ბეჭედი აჩუქავ კაცს და ძალაუფლება მისცა. და ესაა ჩვენი უგნურება, რომ ღმერთი გვარცხვენს ჩვენ ხანდახან არა მართმადიდებლების ბაგებითაც და მე მომისმენია. არა დაუშვათ რომის პაპის სიტყვები და არამედ მუსლიმანებიც კი როდესაც ყოფილა და პატრიარქთან შეხვედრია, აი უთქვიათ რომ ამნარი ეს არისო ჩვენიო კავკასიისო მამათ უწოდებენ კაცს იმ გაგებაში, რომ ამ ადამიანს ამხელა დიდი სიტყვი, იმიტომ რომ ის აღმატებული პიროვნებაა კაცს. იმას გაზდა და თავისი ოჯახიდან, თავის პიროვნული, თავისი რავიც ყველაფერი გააჩნია. ისეთი ადამიანი და ვინ უნდა მომართოს ეს კაცი? იმას მართავს ერთი ღმერთი. კი ბატონო, მე ვეთანხმებ. პატრიარქს ერთადერთი მართავს ღმერთი, იმიტომ რომ თვითონ მან დაუთმო თავისი მე ღმერთს, იმიტომ რომ ხედავს რომ ღმერთია ყველაფერი. და ჩვენი როცა ღმერთი მართავს კაცს, შენ რა გונია? იმას ვინმე მომართავს ხო? ანუ რას უკაცრავ პატრიარქს? ვერავინ ვერაფერს პირიქით, მე მქონია შემთხვევა და მინახავს, რომ როცა იყო რაღაც პროცესები, პატრიარქის სიტყვა კანონი იყო ყოველთვის ყველასათვის. და ის იმხელა დიდი არის, შემოხალხო და იმხელა დიდი აი რაღაცნაირი მადლმოსილება აქვს ამ პიროვნებას, აი რომ მქონდა ურთიერთობა და ჯერ გააცდის, ვინც არ უნდა იყოს. გააცლის, მოსმენის კულტურა აქვს უმაღლეს დონეზე. გააცლის და ორ სიტყვას გეტყვის და ყველაფერში გაქცევს პასუხს. და იმნაირად გაქცევს პასუხს, უკან სიტყვასაც ვერ დაუხმობ. იმ გაგემაში კი არა, რომ დაუშვათ ჩვენ უკვე რომ გეშინია და ვერ ბედავ, არა. ამოგიწურავს ყველაფერში ორ სიტყვაში უკვე პასუხი, იმხელა დიდი ბრძენი კაცი არის. და შენ თვითონ კმაყოფილი მოდიხარ უკან. აი მე ახლა შეიძლება არ ვქონი, მაგრამ როცა მქონია მე ურთიერთობა მით უმეტეს ჩემ მეუფესენეთთან მომიწია რაღაცაზე. ხო, ეს იმხელა პიროვნებაა, რაღაც ასაბარო. ხო და ვაი მას, ვინც აი პიროვნების და ამხელა რაც, იმიტომ რომ რაც უფრო დიდი მოგვეცა, დიდივე მოგვეთხოვება. და მე მახსოვს ძალიან ერთ-ერთი წინასწარმეტყველება პიტერ წერია. რომ ვიხილეო მეო ზოგიერთი სასულიერო ესეი ძალებიო, რომელიც პატრიარქს წინაშე ვითარცა ძაღლიო ყეფთნენო და პატრიარქ ყურადღებას არ ათხოვდა მას. და ის თავის საქმეებს აკეთებდა. და ერი მიყავდა გადარჩენისაკენ. და ვაი მათ უმჯობესი იყო არ დაბადებული იყვნენო. იმხელა საჟეროში შევლიან. ამიტომ ჩემო ხალხო, რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ ერთი რამე. არა იმ პრესას და ტელევიზიას უნდა მოუსმინო, რომელიც მისი
განვლილი წინა პერიოდებით ებრძოდნენ ეკლესიას და მავანდ და მავანდ ასე ვთქვათ ასიამოვნებდნენ აი თავის არაკეთილი სულით. არავით უნდა მოუსმინოთ იმ ძალებს, რომელიც ყოველთვის პატრიარქის ვერჩი იყო კაც. რო რამე ყოფილიყო, ბოლოზაბოლოს ჩვენ მადლობა ღმერთს არის ჩვენთან. კი, შეიძლება რაღაც რაღაც არის, მაგრამ არის ტელევიზიაც აქვს საპატრიარქოზე თავისი რადიოც და თავისი გაზეთიც. და თუ რამე იქიდან უნდა გაიგოთ ეს. ხოდა ამიტომ მეცადეთ, რომ ზოგიერთს რო ინფორმაციებს დენად ნუ წამოეგებით მათ, იმიტომ რომ მათი როლი და მათი მიზანი ესაა. ანტიქრისტის პერიოდში რა მიგე არა. სიცრუეზე დამყარებული ყველაფერი. ანტიქრისტი აბა რა არის?